Mogestal mebit ucurept cronicas 5 saatze, me varlam ziglauri, var gamoshebashi tkuen nakhot. Წინააღმდეგობის მე-11 დღე საოკუპაციო ძალები უკრაინის ქალაქებზე იერიშებს განაგრძობენ. Რა ვითარებაა ქვეყანაში? Ვცლად ქრონიკაში 5-ზე. Აწარმოე უკრაინისთვის ფარგლებში უკრაინელი ხალხის დასახმარებლად პირველი ჰუმანიტარული დახმარების ტვირთი უკვე გზაშია. Წინააღმდეგობის მე-11 დღე საოკუპაციო ძალები უკრაინის ქალაქებზე იერიშებს განაგრძობენ. Ავიადარტყმები ხორციელდება კიევის შემოგარენზე, ხარკოვსა და ხერსონში. Ალყაშია მოქცეული მარიუპოლი, საიდანაც მოსახლეობის უსაფრთხო ევაკუაცია ამ დრომდე ვერ ხერხდება. Მძიმე ვითარების მიუხედავად უკრაინის ხელისუფლება საოკუპაციო ძალებს გარდაუვალ დამარცხებას უწინასწარმეტყველებს. Უკრაინული მხარის მტკიცებით რუსეთის შეიარაღებული ძალები უმძიმეს დანაკარგებს განიცდის. Kremlis ჯერ არ სურს ფიასკოს აღიარება, მაგრამ ეს დრო ახლოსა. Ასე აფასებს წინააღმდეგობის მე-11 დღეს რუსული არმიის მდგომარეობას უკრაინის თავდაცვის მინისტრი. Ალექსეი რეზნიკოვის თქმით, საოკუპაციო ძალები დემორალიზებულია, რადგანაც ოკუპანტი სერიოზულ დანაკარგებს განიცდის. Საოკუპაციო ძალების დანაკარგზე განახლებულ ინფორმაციას ავრცელებს უკრაინის თავდაცვის სამინისტრო. Უცხების ცნობით 24 თებერვლიდან დღემდე რუსეთმა საომარი მოქმედებებისას 11000-ზე მეტი ჯარისკაცი, ასევე დიდი რაოდენობით თვითმფრინავები, ჯავშანტექნიკა, სალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემები და საჰაერო თავდაცვის საშუალებები დაკარგა. ტყვედ ჩავარდნილი რუსი სამხედროების რაოდენობა კი იმდენად დიდია, რომ როგორც უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მრჩეველი ოლექსეი ასტეროვიჩი აცხადებს, უკრაინა ტყვეთა ბანაკის აშენებას აპირებს. ტყვეებს ჟენევის კონვენციის ყველა წესის შესაბამისად მოექცევიან. Ძიმე დანაკარგების მიუხედავად რუსეთი უკრაინის დიდ ქალაქებზე მასირებულ იერიშებს ახორციელებს. ოკუპანტებმა ეგრეთ წოდებული სიჩუმის რეჟიმი დაარღვიეს და საბრძოლო მოქმედებები განაახლეს. Სროლისა და აფეთქებების ხმა მთელი ღამის განმავლობაში ისმოდა კიევის მისადგომებთან, სუმში, ხარკოვში, მარიუპოლსა და სხვა ქალაქებში. საოკუპაციო ძალებმა რამდენჯერმე დაბომბეს ბორდიანკა და ირპენი. Შეტაკებები გრძელდება ბუჩაში, ჰოსტომელში, ოვრუჩსა და ვორძელშიც. Humanitarული კატასტროფის ზღვარზე მტრის მიერ ალყაში მოქცეული მარიუპოლი. Ქალაქის მერის ინფორმაციით, მოსახლეობას სასმელ წყალზე ცდომის პრობლემა აქვს. იწურება საკვების მარაგი, გამორთულია ელექტროენერგია. Საომარი მოქმედებების პირველ დღეებში ჩვენ გვყავდა ათობით დაღუპული, დღეს ასობით გვყავს. ხვალგი ათასობით გვეყოლება. დაბომბვები ერთი წუთითაც არ წყდება. Ქალაქი დენის გათბობის კავშირგაბმულობის საკვებისა და სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი. Როდესაც ევაკუაციის უზრუნველყოფის პირობა მოქცეს, შვებით ამოვი სუნდგეთ, მაგრამ მოგვატყუეს. Ავტობუსებს, რომელშიც საევაკუაციოდ მომზადებული ადამიანები იყვნენ, ცეცხლი გაუხსნეს. ეს აუდანელია. ისინი ადამიანებს სიცოცხლეს ართმევენ. Უკრაინის მოსახლეობა მტერს წინააღმდეგობას უწევს იმ ქალაქებში, რომლებიც ოკუპანტებმა უკვე დაიკავეს. ქალაქ ნოვოპსკოვში მათ გზა რუსულ კოლონას გადაუღობეს. ოკუპანტებმა მშვიდობიან მოსახლეობას ცეცხლი გაუხსნეს, რის შედეგადაც რამდენიმე ადამიანი დაშავდა. ცოტა ხნის წინ უკრაინის პრეზიდენტმა გაავრცელა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ოკუპანტები ოდესის დაბომბვას გეგმავენ. Бомбардувати Одессу. Ისინი ემზადებიან ოდესის დასაბომბად. Ოდესის, სადაც მოსახლეობის დიდი ნაწილი რუსულენოვანია. Ქალაქი, რომელსაც ასე ხშირად სტუმრობდნენ რუსეთის მოქალაქეები. Ისინი მზადარიან артиლერია და რაკეტები გამოიყენონ. ეს იქნება სამხედრო და ისტორიული დანაშაული. Უკრაინა უკვე რამდენიმე დღეა ქვეყნის თავზე არასაფრენი ზონის გამოცხადებას ითხოვს. Ქვეყნის პირველი დიპლომატის დმიტრო კულებას თქმით, ნატოს ამ გადაწყვეტილებით უამრავი სიცოცხლის გადარჩენა შეუძლია. Უკრაინის თავზე არასაფრენი ზონის არ გამოცხადების გამო ყოველდღიურად იღვრება უდანაშაულო ადამიანების სისხლი. იღუპებიან ბავშვები. ახლა დისკუსია მიდის იმაზე, არასაფრენი ზონის გამოცხადება ვითარებას კიდევ უფრო დაძაბავს, თუ უკრაინის უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. Ამ საკითხის გადაწყვეტა იმაზეა დამოკიდებული, თუ რამდენად არის ნატო თავის თავში დარწმუნებული, თუ ალიანსი საკმარისად არ არის თავის თავში დარწმუნებული, თუ საკუთარი სიძლიერის არ შეჭერა ამას არ გააკეთებს. Civilizabuli samqaro imets ar kargavs rom krizisis mogvareba diplomatiuri gzit gakhteba shesazlebeli. Gviangami tsnobili gakhta rom Ukrainasa da Ruset choris molaparakebis mesame raundi 7 marts gaimarteba. Molaparakebis pirveli raundi Rusetsa da Ukrainas choris 28 februals, meore ki 3 marts gaimarta. Rogor chekhvedris dasrulebis shemdeg rusuli mkharis tsarmomadgenlebma ganatskhades, mkhareebi mshvidobiani mosakhleobistvis humanitaruli derepnebis uzrunvelqopasa da tsetskhlis droebits chetsqvetaze shetaqnen. Tumsa rusulma mkharem piroba ar sheasula.
მოქალაქე ირპენში. Რუსმა სამხედროებმა მოსახლეობა ცეცხლი მაშინ გაუსნეს, როდესაც მშვიდობიანი მოქალაქეები დანგრეული ქალაქიდან გასვლას ცდილობდნენ. Რადიო თავისუფლების ინფორმაციით, სროლის შედეგად სუმცირე სამი ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ორი ბავშვი. Ქუში რუსეთსა და უკრაინას შორის მოლაპარაკებებში ჩაერთო ისრაელი. ებრაული მხარის ინფორმაციით ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ნავთალი ბენეტი მოსკოვში ჩავიდა, სადაც რუსეთის პრეზიდენტს შეხვდა. პუტინთან შეხვედრის შემდეგ ისრაელის პრემიერმა საუბარი უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდიმერ ზელენსკისთან გამართა. ამის შემდეგ ის ბერლინში გაემგზავრა. Საომარი მოქმედებების შესაჩერებლად ძალისხმევის გააქტიურებას აპირებს თურქეთის პრეზიდენტიც. Თურქული მხარის ინფორმაციით, რეჯეპ ტაიპ ერდოღანი უკრაინელ კოლეგას ტელეფონით ესაუბრა, რა დროსაც ვოლოდიმერ ზელენსკიმ მზაობა გამოთქვა შეხვდეს პუტინს თურქეთში, ანკარაში ან სტამბულში. ამის შემდეგ ერდოღანი პუტინსაც დაუკავშირდა. ერდოღანთან შეხვედრის შემდეგ პუტინმა განაცხადა, რომ სპეცოპერაციის შეჩერება შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კიევი შეწყვეტს ბრძოლას და შეასრულებს რუსეთის ულტიმატუმებს. Washington Post-ი კი უკრაინაში მოვლენების განვითარების კიდევ ერთი სცენარი შესახებ წერს. Გამოცების ცნობით, შეერთებული შტატები უკრაინაში პარტიზანული ომისა და დევნილი მთავრობის სცენარისთვის ემზადება. Სტატიაში ნათქვამია, რომ თუ რუსეთი უკრაინაზე კონტროლის დამყარება შეძლებს, ზელენსკის მთავრობის ევაკუაცია პოლონეთში განხორციელდება. Უკრაინაში კი პარტიზანული ომი დაიწყება, რომელიც შესაძლოა თვეების ან წლების განმავლობაში გაგრძელდეს. Washington Post-ის ინფორმაციით, უკრაინის პრეზიდენტის უსაფრთხოების სამსახურს ევაკუაციის გეგმა მზად აქვს, თუმცა ზელენსკი კიევის დატოებაზე უარს ამბობს. დღევანდელ ბრიფინგზე მან კიდევ ერთხელ მიმართა რუსულ საზოგადოებას, პუტინის სისხლიან რეჟიმს დაუპირისპირდნენ. Am დღეებსა და საათებში რუსეთის მოქალაქეები აკეთებენ არჩევანს მონობასა და თავისუფლებას შორის. Არ გაუშვათ ეს შესაძლებლობა ხელიდან. თქვენთვის ეს თქვენი ქვეყნისთვის ბრძოლაა, თავისუფლებისთვის და კეთილდღეობისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში გექნებათ სიღარიბე და რეპრესიები. Ცივილიზებული სამყაროს მოწოდებებს რუსეთის მოსახლეობა პერმანენტული აქციებით ეხმაურება. დღეს დილიდან საპროტესტო გამოსვლები მიმდინარეობს აღმოსავლეთის დიდ ქალაქებში, ომსკში, ტომსკში, კრასნოიარსკში. Ომის მოწინააღმდეგეები იკრიბებიან მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგში. პოლიცია აქციის მონაწილეებს აკავებს. ანტიპუტინისტურ გამოსვლებს უერთდება ყაზახეთიც. ალმატის ქუჩებში რუსეთის აგრესიას ათასობით ადამიანი აპროტესტებს. ხელში მათ ტრანსპარანტები უჭირავთ წარწერით „ჰიტლერ კაპუტ“. Კიევი პუტინის რეჟიმს კაცობრიობის წინააღმდეგ დანაშაულის ჩადენაში ზდებს ბალს. ჰააგის საერთაშორისო სასამართლოში უკრაინული მხარე რუსეთის წინააღმდეგ შეტანილ საჩივართან დაკავშირებით ხვალწარსგება. დოიჩე ველეს ინფორმაციით, რომ ამარ საკუთარ პოზიციას რუსული მხარე დააფიქსირებს. ჰააგის სასამართლოს უკრაინაში რუსეთის წინააღმდეგ ჩადენილი სამხედრო დანაშაულის გამოძიების მოთხოვნით მსოფლიოს 38-მა ქვეყანამ, მათ შორის საქართველომაც მიმართა. Ამერიკის სახელმწიფო მდივანი მოლდოვას სტუმრობს. კიშინევში ენტონი ბლინკენი პოლონეთიდან ჩავიდა. ამერიკის პირველი დიპლომატი მოლდოვის პრეზიდენტს მაია სანდუს შეხვდა. ბლინკენმა მოლდოვის სწრაფვას ევროკავშირის წევრობისაკენ მხარდაჭერა გამოუცხადა და აღნიშნა, რომ შეერთებული შტატები ქვეყნის ენერგეტიკაში 18 მილიონიან ინვესტიციას განახორციელებს. თავის მხრივ სანდუმ განაცხადა, რომ მოლდოვა ჯერჯერობით რუსულ გაზზეა დამოკიდებული და მასზე უარის თქმა დღესდღეობით არ შეუძლია. მისივე თქმით, მოლდოვა ენერგეტიკული სექტორის გაძლიერებასა და ალტერნატიული მარშრუტების გამონახვაზე იზრუნებს. Ucrainidan Polonetis mimartulebit sakartvelos mokhalakheebis gaqvanis miznit sakartvelos mtavroba miigo gadaqvetileba da sagareo sakmete saministros koordinirebit dainishna avtobusis spetsialuri reisebi Lvovidan. Avtobusebi Lvovshi Varshavis mimartulebit imozdraveben 6-dan 10 martamde Ukrainis droit qoveldghe dilistruidan 9 saatamde. Საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში დაბრუნების მიზნით მოლდოვაში საქართველოს საელჩოს ორგანიზებით ქალაქი კიშინიუდან ბუქარესტის მიმართულებით მოქალაქეების გადასაყვანა დაინიშნა ავტობუსის სპეციალური რეისი. ავტობუსის რეისმა ამჟამად საქართველოს 39 მოქალაქე რუმინეთში, ბუქარესტში გადაიყვანა, სადაც მათ საქართველოს საელჩო ჰუმანიტარული დახმარება გაუწია და უზრუნველყო საცხოვრებლითა და საკვებით. საქართველოს მოქალაქეები უახლოეს მომავალში დაბრუნდებიან სამშობლოში. Parlamentul Sagareo Urtiertobata Comitetis Tamjdomarem Nicolae Samkharadze vrceli interviu misa Deutsche Welle-sman Eurokavshirshi Sakartvelos gaatsevrianebis perspektivaze isaubra. Rogorc Nicolae Samkharadze magrinchna Sakartvelo tsevrobis ganatskhadis shetanas Eurokavshirshi 2024 tsels apirebda, tumtsa regionshi sheknilma vitarebam mouvlenebi daachkara.
Ჩვენ გადავწყვიტეთ განაცხადი შეგვეტანა ევროკავშირის წევრობაზე. Ჩვენ გადაწყვეტილი ჰქონდა განაცხადი შეტანა 2024 წლისთვის და ამ დროისთვის ვაპირებდით ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული რეფორმების 2/3-ის გატარებას, მაგრამ სიტუაცია რეგიონში შეიცვალა უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის აგრესიის და ფართომასშტაბიანი ომის შემდეგ. ევროპის ლიდერებმა გაათვითნობიერეს, რომ ევროკავშირის უსაფრთხოება ბევრად არის დამოკიდებული შავი ზღვის, კავკასიის რეგიონის, საქართველოსა და უკრაინის უსაფრთხოებაზე. Amitom ჩვენ საქართველოს, მოლდოვასა და უკრაინასთან ერთად გადავწყვიტეთ შეგვეტანა წევრობაზე განაცხადი. Ჩვენ გვესმის, რომ ეს შეიძლება არ მოხდეს ხვალვე, მაგრამ ერთდღეს ეს ქვეყნები აუცილებლად გახდებიან ევროკავშირის წევრები. Რაც შეეხება რუსულ ოკუპაციას, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ტერიტორიის 20% დღესაც ოკუპირებულია რუსეთის მიერ. Ჩვენ ყოველდღე ვხედავთ რუსეთის მხრიდან პროვოკაციებს, ადგილი აქვს ადამიანების გატაცებას. Დედაქალაქთან ახლოს ამ დრომდე დგანან რუსეთის ტანკები. Საქართველო აგრძელებს უკრაინის მიმართ სოლიდარობის გამოხატვას, თუმცა მნიშვნელოვანია გადამწყვეტ საკითხებში, როგორც ხელისუფლება, ასევე ოპოზიცია იყოს ერთიანი. Ამის შესახებ მიხეილ სარჯველაძემ იმედის ეთერში ისაუბრა ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე, აღნიშნავს, რომ რთულია ოპოზიციასთან კონსტრუქციული ურთიერთობა. სარჯველაძე ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობა მუდმივად ცდილობს ქვეყანაში შიდა არეულობის შემოტანას, რაც ახლა ქვეყნისთვის საზიანოა. Იყო დიდხანს კამათი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო არის თუ არა სოლიდარული უკრაინის მიმართ და ვის მხარეს დგას და ასე შემდეგ. ისმებოდა აი რამდენიმე დღის განმავლობაში გადაბულად. Მე მივხვდნენ ახლა, რომ ამის მტკიცება საზოგადოებისთვის, რომ თითქოს და საქართველოს ხელისუფლება არ არის უკრაინის ასე ვთქვათ სოლიდარული იმ ფონზე, როდესაც წავიდა და გაეროში იქნებოდა თუ ევროპულ სტრუქტურებში იყო, ყველგან მხარი დაუჭირა მისასარგებლო რეზოლუციას, მივხვდნენ ამას აზრია. გონია, რომ როდესაც აქეთ ამ მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან ხელის გაწვდენა ხდება რეალურად სათანამშრომლოდ, ამის საწინააღმდეგოდ არის სრულიად საწინააღმდეგო მიმართულები ცვლა ოპოზიციის მხრიდან. ამ კუთხით აქვს ინიციატივები ხელისუფლებას, პირდაპირ ვიტყვი, ბევრი აქვს, შეიძლება ალბათ კიდე უფრო მეტის მოფიქრება. Ucrainașii mimdinare, moulene bidam care bis poziție bis aumar mokmede bepsie sistema araze ceabatis cronica și analiticuri organizația ce ok si smrcevel mai sau bra general majoris vahtan kapan azi zgan schadebit. Ruseti și iara rebul mazaleb ma inițiativa dacă argezda ahlau pro troi zgaci anure bis paza și gada uitren. Ruseti și iara rebul mazaleb ma dacă argez inițiativa, acarcol mimartul lui Narciunul inițiativa. Შეტაკებები დაკარგეს ტემპი, შეტაკებები გადავიდა უფრო გაჭიანურებულ ფაზაში, დაიწყო ეს მოლაპარაკებები დერეფნების გახსნასთან დაკავშირებით. Ძალიან გავს რუსების მხრიდან დროის მოგების მომენტს, რათა შეძლონ გარკვეული გაძლიერება თავისი დაჯგუფების. Ფაქტიურად დრო უფრო მუშაობს რუსეთის წინააღმდეგ, ვიდრე უკრაინის წინააღმდეგ. Სამხრეთ პოტენციალ გარემო თვითონ ეს ეკონომიკური დაწოლაც, ეს სანქციებიც, ეს გაუთავებელი, ეს დაღუპვები, ეს ეგრეთ წოდებული ჭვირთი 200, რომელსაც იღებს უკან ეს რუსეთი. Თან ახლა არის 21 საუკუნე, კი პატარა ომებში რუსებს ჰქონდა ესეთი თვისება, რომ გარკვეული დანაკარგი დაემალა, მაგრამ ამხელა მასშტაბს უკვე ვეღარ დამალავს. Ქვეყნის მასშტაბით გახსნილია სპეციალური პუნქტები, სადაც მოქალაქეებს არამალფუჭებადი საკვები, საჭირო ნივთები და მედიკამენტები მიაქვთ. Ucrainașii დახმარება საქართველოდან იგზავნება, ქვეყანაში ჰუმანიტარული ტვირთი გააგზავნა საპატრიარქომ. Აწარმოე უკრაინისთვის ფარგლებში უკრაინელი ხალხის დასახმარებლად პირველი ჰუმანიტარული დახმარების ტვირთი უკვე გზაშია. Საქართველო აგრძელებს უკრაინაში რუსული აგრესიით დაზარალებულების გვერდით დგომას. Რიგითი მოქალაქეები, ბიზნესი, ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლება ერთი იდეის გარშემოა გაერთიანებული. Სოლიდარობა და დახმარება მეგობარ ქვეყანას, რომელიც უკვე მე-11 დღეა რუსეთის თავდასხმას იგერიებს. Მთავრობის გადაწყვეტილებით სააგენტო აწარმოეს საქართველოს ორგანიზებით დაწყებული კამპანიის ფარგლებში პირველი ჰუმანიტარული დახმარების 40 ტონამდე ტვირთი დღეს გაიგზავნა. 40 ტონამდე ტვირთი, რომელიც მოიცავს სხვადასხვა კომპანიების მხრიდან მობილიზებულ ჰუმანიტარულ პროდუქციას, საკვები, სასმელი, არამალფუჭებადი, პირველადი მოხმარების საშუალებები, ბავშვის ტანსაცმელი, ბავშვის კვება, ის პროდუქტები, რომლებიც ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენ უკრაინელ მეგობრებს. Ავიაკომპანია Easy Charter-თან და უკრაინის ფოსტასთან ერთად შემუშავებული იქნა ლოჯისტიკური მარშრუტი. საქართველოს ფოსტა ასევე აგრძელებს დაწყებულ კამპანიას, რომელიც უკავშირდება ფიზიკურ პირებისგან პირადი ამანათების მიღებას და დანიშნულების მიხედვით გაგზავნას უკრაინაში უკრაინელი მოქალაქეებისთვის.
Mzimem dgomareobashim qop Ukrainas 5 tona humanitaruli tvirti ukve gaugzavna da shegrovebis meore etapi daiqo sakartvelos sapatriarkom. Dakhmarebis msurvelebs saqiro nivtebs mitana nebismier mokmet tadzarshi da sapatriarkostan artsabul akhalgazrdul mozraoba davitianshi sheudzliat. Meore nakadi unda gaugzavnot, romlis miigebats 4 shabatidan daiqeba. Dilis 11 dan saqamos 6-amde ikneba miigebis periodi da savarodot meore natsili gaigzavneba shemdeg qviras. Tsiritadi prioritetebi es aris medikamentebi, es aris saqvebi, es aris higienis nivtebi, bavshta qveba gansakutrebit. Rusul bombebs gadarchenili khalkhis dasakhmareblad aktivrat grovdeba tvirtis sakartvelos regionebshits. Mokhalakheebtan ertad protsesshi chartulia adgilobrivi khelisuflebats. Saqiro tvirti aktivrat grovdeba qvelgan sadats usamartlo agresiis pirobebshi tanadgomis fasi qvelaze kargad itsian. 4 municipalitetma gamoqos arezov fondidan tanxebi ritits moxta ziritadat samedicino inventaris samedicino sakonlis shezena aseve mosakhleoba zalian aktivuri moaqt tasatsmeli svodasvo sakvebi protsesshi chartulia ratsoletkumisa da kremosvanetis kharis 4 municipaliteti aseve regionis majoritari deputati biznes sektoris tsarmomadgenlebi da adgilobrivi mosakhleoba amjamat mimdinareobs apetis protsesi shegroda saertojan Am trecut pe două bijam, sugudis municipalitatea Ratkhmaunda, activuria de misiuni Mosakhleoba, Khardacharis Khreu, Shegrovda, Mishnovani, Humanitarul Turti, Rogoricari Sursati, Tansat Smeli, Pirvala Vladi Mohvarebis, Sagnebi, Aseve, Samedisino Sashualebebi. Agresoris mier dazarelebuli ukrainelebis dasakhmareblad kveqnis mashtabit gakhsnelia spetsialuri punktebi. Regionebshi funktsionirebs humanitaruli dakhmarebis tsentrebi. Protsesi gzeldeba da aktsiashi chartva nebismier msurvels sheudzlia. Dghis sva temebit ganvagrdzobt gamoshvebas. Dghes sakartveloshi COVID-19 kidev 1700 adamians daudasturta gamojermtelda 7002 virus bolo 24 saatshi 28 patsientis sitsotskhle sheetsira. Khualidan didi marxva iqeba, did marxvis pirveli da bolo qvira gansakutrebit mdzimia. Saqvirao tsirvis dasrulebis shemdeg samebis sakatedro tadzarshi katolikos patriarkis mosaqdreb meupeshio mikadaga da marxvis mnishvnelobasa da shendobaze isaubra. Iqeba didi marxva dayam qvira dges evandels etsodeba shendobis Quira, vins vapirept, rom didi marxvis am sarbiel sheudget, shevis minut, dres upal Yeso Khristes mir tsarmotkuli sitqobis akharebidan. Tu tkven miutevebt adamianebs mat shetsodebebs, tkvens mogitevebt mama tkvenis etsieri, romlis ars dideba, pativi da taqonis sema ukonisamde. Amin. Sportis siahlebi gavigot, Amerikashi Ohio-s shtatshi gamartul Arnold Classic-ze kartvelma mklavchidelma Taza Okrotsvaridzem pirveli adgili daikava, man finalamde samive brzola martivad moigo. Finalshi ki gamotsdili metokis turniris qopili chempionis damartsxeba moankhekha. Pirveli sami kula moipova Tsqaltubo Samguralma, romelmac meore turis shekhvedrashi Lokomotivi 3-1 daamartsxa. Sezonshi pirveli gamarjoba moipova Kutaisis Torpedom, Kutaiselebma Goris Dila 1-1 gatanili golit daamartsxes. Gamarjobis momtani burti Irakli Bughridzem gaitana, minimaluri angareshit moigo meore turis shekhvedra Gagram. Debutantebma Saburtalo Luka Nozadzis mier gatanili golit daamartsxes. Eronul ligashi ZZ 2 tamashi tsago Bolnisis ma Bolniselebi Shin Tel Avivtan 2-0 damartsxdnen. Eronuli ligis momdevno turis matchebi 8 da 9 marts gaimarteba.
და სულ რამდენიმე წუთის წინ უკრაინის პრეზიდენტმა მორიგი განცხადება გაავრცელა ვოლდიმირ ზელენსკის თქმით, ოკუპანტებმა ვინიაცას ტერიტორიაზე 8 რაკეტა ჩააგდეს თავდასხმის შედეგად. ადგილობრივი აეროპორტია განადგურებული, ყოველდღევი მეორებთ, დახურეთ საუკრაინის თავზე, დახურეთ ყველა რუსული რაკეტისთვის, რუსული ავიაციისთვის, ყველა ამ ტერიტორიისათვის, აცხადებს ზელენსკი. Ახლახან შემატყობინებს ვინიცაზე სარაკეტო თავდასხმის შესახებ. Რვა რაკეტა ესროლეს, აეროპორტი მთლიანად განადგურებულია. Ჩვენი მშვიდობიანი ვინიცა არასდროს დამოკრებია რუსეთს. Სარაკეტო დარტყმა იყო სასტიკი, ცინიკური, აეროპორტი მთლიანად განადგურებულია. Ისინი აგრძელებენ ჩვენი ინფრასტრუქტურის, ჩვენი ცხოვრების განადგურებას, რომელიც ჩვენმა მშობლებმა, ბებიებმა და ბაბუებმა აშენეს. Ყოველდღევი მეორებ, დახურეთ საუკრაინის თავზე, დახურეთ ყველა რუსული რაკეტისთვის, რუსული ავიაციისთვის, ყველა ამ ტერორისტისთვის, შექმნით ჰუმანიტარული საჰაერო ზონა. Ბომბების გარეშე, საჰაერო ბომბების გარეშე, ჩვენ ხალხი ვართ და ხალხის დაცვა თქვენი ჰუმანიტარული მოვალეობა. Ეს თქვენ შეგიძლიათ. Თუ ამას არ გააკეთებთ, თუ არ მოგცემთ თვითმფრინავებს, რომ დავიცვათ თავი, მაშინ ერთადერთი დასმის გაკეთება შეიძლება. Თქვენს გსურთ, რომ ძალიან ნელა მოკლან. Ეს არის როგორც მსოფლიო პოლიტიკოსების, ასევე დასავლელი ლიდერების პასუხისმგებლობა ამიერიდან და სამუდამოდ. Ასეთი იყო ახალი ამბები 5-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს RTL-ში. წინგელოდება ტრადიციულად საინტერესო იმედის კვირა. ნახოთ.